გამარჯობა, ნადგაზაც პირდაპირ ეთერში ვართ. ახლა საპატრიარქოს შენობასთან შეიკრიბნენ დიუშენ დაავადებული ბავშვები და მათი მშობლები სასულიერო პირებისგან დალოცვის თხოვნით, თუმცა პოლიციის ცოცხალი ჯაჭვი კედელივით არის ჩაყენებული და ბავშვებს შესაბამისი განმარტების გარეშე არ უშვებენ. როგორც ერთ-ერთმა პოლიციის წარმომადგენელმა თქვა, ისინი დაელოდებიან წარმომადგენლის მითითებას და ამის მიხედვით შეუშვებენ ბავშვებს მშობლების ხმა გესმით ახლა წუხარება იმის გამო, რომ შვილების ასალოცად მათ პოლიციის სასულიერო პირებს პოლიციის კორდონი სჭირდებათ. ერთ-ერთი მშობელი თავის შვილთან ერთად არის საპატრიარქოს ჭიშკართან, თუმცა შიგნით არ უშვებენ, როგორც ხედავთ, საერთოდ ერთ-ერთ პოლიციის ერთ წარმომადგენელს ესაუბრება დიუშენ დაავადებული ბავშვის მშობელი. თუმცა ამ დრომდე არ ჩანს არც ერთ სასულიერო პირი, სწორედ მათთან შეხვედრის მიზნით არიან ადგილზე შეკრებილები მშობლები და მათი შვილები. მოგეხსენებათ, წელიწად ნახევარზე მეტია დიუშენ დაავადებული ბავშვების მშობლები იბრძვიან თავიანთი შვილებისთვის შესაბამისი მედიკამენტებისა და მკურნალობის მოთხოვნით. ამ დრომდე სახელმწიფო წარმომადგენლები და უწყებები, მათ შორის ჟანდოსის უწყებები არ აფინანსებენ ამ მედიკამენტებს, არც მკურნალობას. კახა წიქარიშვილის აკეთებს საერთოდ განცხადებას, რომელსაც მოგესმენთ. ეს არ არის სპონტანური, იმიტომ რომ გუში რო დავწერეთ განცხადება, ესე იგი გუში რო უნდა ვისულიყავით ბიზნეს ცენტრში, ასე გამოდის, მაგრამ 2 თუ 3 თვის წინ ჩვენ ასევე ვითხოვეთ ხუთიანი ვადა დავიცავით და გვინდოდა აქციის ჩატარება. მაგრამ ასეთი რამე მოგწერეს, ოფიციალურად მოგწერეს, რომ ეს არის ადგილი, სადაც ხალხი მუშაობს, სადაც ხალხი ცხოვრობს და გადაადგილდება. ამიტომ სხვაგან წადითო, სადაც ხალხი არ მუშაობს, არ ცხოვრობს და არ გადაადგილდება. ეს ოფიციალურად დაგვიწერეს წერილში. ანუ ოქროყანის მინდვრებში გამოგზავნეს აქციის ჩასატარებლად. ეს არის ადგილი, სადაც ხალხი მუშაობს, ცხოვრობს, გადაადგილდებაო და შესაბამისად აქ აქციის ჩატარება არ არისო ბიზნესშეწონილი. აქ თუ არ ხდება ბავშვების სიონის დაზიანში შევიყვანეთ პატრიარქის რამოდენიმე იდეა ქონდა სრული შორის მოსულიყავით. პირველში აქ უნდა ეს გეოგრაფია და პილოტსაც ყველა სრულად ეს ამ პროცესს დაელოცოთ ბავშვების ჩვენი რა თქმა უნდა კეთილი მიზანი და განსაკუთრებით პროგრამა ბავშვები ყველა გამოვიდა დახვდნენ ახლა შევარდნეს არავინ არ აპირებს საპატრიარქოში ეს გამორიცხული არ არის სახელმწიფო ორგანოების სტრუქტურა მხოლოდ ამის საქმედად, მაგრამ ჩვენ მოვედით იმის შემდეგ, განცხადება დავწერეთ 3 კვირის წინ, დღესაც დაანონსდა იმის შემდეგ, როდესაც ჩვენ კვირაზე მეტია, დაახლოებით 17 დღეა განისაზღვრეთ ჩვენები კანცელარიის წინ, საქმედად, რომ ამ პროცესში საპატრიარქო იდგეს ჩვენს გვერდში. ჩვენ გვესმის ეს პერიოდი, რთული პერიოდი საპატრიარქოში არჩევნებია პატრიარქის, მაგრამ რა თქმა უნდა არიან ადამიანები, ვისაც გულის შესწრება და დარწმუნებული ვარ ჩვენ, რომ ყველა შესწრება საპატრიარქოში და ყველა სასულიერო პირის ამ პროცესებში და თავიანთი დამოკიდებულება, სწორი, სამართლიანი და ქრისტიანული, ამიტომ მოვედით, რა თქმა უნდა ამასულები. უბრალოდ ჩვენთვის გაუგებრობას წარმოადგენს ის, რომ არავინ არ გამოდის, არავინ არ გეთმიანება და ეს ბავშვები, რომელიც მოვიდნენ დასალოცად, არავინ არ გამოსულა წარმოგიდგენთ. ისე მოვუწოდეთ საპატრიარქოს, რომ ჩაერთონ ამ პროცესებში, იყოს მათი მხარდაჭერა უფრო მეტად გაძლიერდეს ბუნებრივია, რადგანაც აქამდე არც ერთი განცხადება არ გაკეთებულა ამ პროცესებთან მიმართებაში. რადგანაც არავინ არ გამოდის სამწუხაროდ, ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ხვალზე მაინც შევიყვანები და იქნება უკავშირი
და გამოვლენ კავშირზე, რადგანაც არავინ არ გამოდის, ჩვენ გადავწყვიტეთ მშობლებმა, რომ ჩვენი უწმიდესი პატრიოტის საფლავზე გადავინაცვლოთ. ჩემი შვილი პირადად მართული არის პატრიარქის და ჩვენ გადავინაცვლოთ უწმიდესი საფლავზე და იქ ზეციური მიერიდან დალოცავს პატრიარქის ჩვენში. თქვენ ახსენეთ, რომ 2 კვირის წინ მიწერეთ წერილი. ამ წერილში დღეს დეშანის კუნთოვანი დისტროფიით დაავადებული ბავშვების მშობლებს დაგზავნილი ჰქონდათ აქცია ბიზნეს ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან, თუმცა ახალი რეგულაციების მიხედვით, როდესაც მათ შეიტანეს შესაბამის უწყებაში აქციის გამართვასთან დაკავშირებით ინფორმაცია უარი მოუვიდათ უწყებიდან, განმარტებით, რომ ბიზნეს ცენტრის დაწესებულებაში ხალხი მუშაობს, გადაადგილდება, შესაბამისად აქცია იქნებოდა ხელშემშლელი, ამიტომ გადაწყვიტეს, რომ დღეს მოსულიყვნენ საპატრიარქოს შენობასთან სასულიერო პირები ენახას, რადგან მიიღოთ დალოცვა და მხარდამჭერა ბრძოლაში, რომელსაც წელიწად ნახევარზე მეტია აგრძელებენ მშობლები და ამ ბავშვების მხარდამჭერები შესაბამის მედიკამენტებისა და მკურნალობის მისაღებად. როგორც მოისმინეთ ერთ-ერთი მშობლისგან, ისინი ვინაიდან სასულიერო პირები არ ჩანან ადგილზე და მათი შვილებისთვის დალოცვას დღეს კონკრეტულად ვერ მიიღებენ, აპირებენ, რომ გადავიდნენ სამეცნიერის ტაძარში, სადაც არის ილია მეორე დაკრძალული და იქ მიიღებენ დალოცვას მათი თქმით. როგორც ხედავთ, ამ დრომდე არ შობენ საპატრიარქოში მშობლებს, რომლებიც თავიანთი შვილების დალოცვის თხოვნით არიან მოსულები. არც ერთი სასულიერო პირი ამ დროისთვის არ გამოსულა საპატრიარქოს ეზოდან. როგორც პოლიციამ განმარტა, ისინი შესაბამის წარმომადგენლებს ელოდებიან და ამის მიხედვით იმოქმედებენ, შეუშვებენ მშობლებს ან არა. io მოდი მოხავს ისე და გადავიღოთ და მე გადავუყაროთ. ისეთი რაკურსი არის. გამოიყვანეს ბავშვი დეშენ და კონტაქტ დისტროფიით დაავადებული ბავშვი. io განძი კარგად აი რაიმე საფრთხეს ანუ შეგხვდებიან თუ არა დალოცავენ თუ არა ამასთან დაკავშირებით დააფიქსირებენ თავის განცხადებაზე, სადაც ჩვენ მითხრობთ თავის პოლიცია საპატრიარქოს სამწუხაროდ დაიწესებინა ამასთან დაკავშირებით ანუ ხვალ მინდა არის
დეშანის კომპანიის სტროფით დაავადებული ბავშვის ერთ-ერთი მშობელი ზაქრო გუშიანი ამბობს, რომ საპატრიარქოს პოზიცია ხვალ გახდება ცნობილი, მათ განაცხადეს, რომ დღეს სამწყურვ მხაროდ ვერ მიიღებენ ვერც ბავშვებს და ვერც მშობლებს, მათ შორის ვერც თავენ პოზიციას ვერ იტყვიან საჯაროდ თუ რა პოზიცია აქვთ ამ ბრძოლასთან დაკავშირებით და ბავშვებთან დაკავშირებით. დღეს გადავწყვიტეთ ჩვენ რომ მოსულიყავით გიორგობა დღეს და საპატრიარქოსთან მოსულიყავით ჩვენი ბავშვები. წინასწარ ქონდა ამაზე წერა, მიწერეთ წინასწარ, ასევე მედიაშიც გავახმაურეთ და ჩვენ გინდა რომ დალოცოთ ჩვენი ბავშვები და ასევე დაგვეხმაროთ იმაში რომ ხელისუფლებასთან ჩვენ არ გვაქვს კომუნიკაცია. ფაქტიურად ხელისუფლება თავისთვის ლაპარაკობს, ჩვენ ჩვენთვის ლაპარაკობთ. და ჩვენ გინდა რომ საპატრიარქო მისვამგონოს ხელისუფლებასთან რომ ეს ბავშვები რომელთა მდგომარეობა დღითიდღე უარესდება გადაარჩინოს და საპატრიარქო ქრისტეს როლი უნდა ითამაშოს, ქრისტეს მისიაც ეს არის და ქრისტეს ამას აკეთებდა, ხო? ავადმყოფოს ვკითხავდა და საპატრიარქომ ეს უნდა გააკეთოს, როგორც შეიძლება ეს ხელისუფლებასთან კომუნიკაცია არის საჭირო, წამლის შემოტანა არის საჭირო, ლოცვა კითხვა, ყველაფერი მე მგონია საპატრიარქოს მოვალეობა არის ეს, რომ ჩვენ ბავშვებს დაეხმაროთ. ჩვენ ამიტომ მოვედით აქ და ვითხოვეთ შეხვედრა, მაგრამ დღეს არ ხერხდება, მაშინ იქნებ შეგვიძლია უნდა დაგვეხმაროთ ამ პროცესში. ბავშვები დაალოცონ, ხო, ეს მოდარენ მარტივი და ფუნდამენტური საკითხი. ის რომ აი აქ ამდენი პოლიციელი დაგახვედრეს, მშობელი მივიდა, ბავშვი მივიდა და მაინც უკან გამოგაგდეს, თითქოს გამოიმედები იყოს ის, მაგრამ საკუთრივი არ არის. ზოგიერთი როდის, ყოველდღიური როდის, ისე ეს ემოციურია. რა განსაკუთრებით მე მგონია რომ ეკლესიას არ უნდა ჭირდებოდეს პოლიციელი ხალხს ბავშვებსა და ეკლესიას შორის არ უნდა იდგეს პოლიციელი. მე მგონია ეს არ არის სწორი. შეიძლება აქ სახელმწიფო ცოდავს, შეიძლება ეს პოლიციელები სახელმწიფოს ექვემდებარებიან და არა ეკლესიას. შეიძლება სახელმწიფოს ბრალიც არის ეს, რომ ჩვენსა და ეკლესიას შორის დგანან ამდენი პოლიციელები. ეს არ ვიცი მისი ბრალია, მაგრამ ეს არასწორია. ასე არ უნდა იყოს. როგორც მოისმინეთ, მშობლები წუხილს გამოთქვამენ იმასთან დაკავშირებით, რომ სასულიერო პირებსა და ამ ბავშვებს შორის, რომელსაც ჭირდება დახმარება, რომელსაც სჭირთ სწრაფად პროგრესირებადი დაავადება და რამდენიმე წელში შეიძლება ზოგიერთი მათგანისთვის დადგეს ფატალურ შედეგიც, არ უნდა იდგეს ამ შემთხვევაში პოლიციასა და ბავშვებსა და სასულიერო პირებს შორის პოლიცია. ჩუმად მოვედით, გევათ რომ ვიღაცა ყურადღებას მოგვაქცევს, ხო? და აი რა ხდება ხალხს, просто დაინახეთ. ისო არავინ დღეს არ შევხვდით, ისო პოლიცია ჩაიწერეს, ჩააყენეს მესა და საპატრიარქოს კარს შორის. ისო მეტლით მისული კართან ბავშვი გამოაბრუნეს. რა ვიცი, ძალიან გაუგნებელი თავში. იმედი მქონდა ადამიანი ძალიან სასულწაფეთილი არის, ხო და უკვე იმედს რო კარგავს, მიდის ეკლესიაში. რომ უფალს რაღაცას ყოველს დახმარება. მოვედით უფლის მსახურებთან. რომ რაღაცა ჩვენი ტკივილი დღეს გეურგოვა ყველას ულოცავს სულიად საქართველოს. რომ დაგლოცოს და რაღაცა ჩვენი ტკივილი უთხრა და რაღაცა რა ვიცი, რომ გაგვიგონ და მხარდაჭერა რაღაცა რომ მივიღოთ. და დაგვდა, რა ვიცი, პოლიციელები, ნეტა მორწმუნე ადამიანმა რა უნდა ქნას, შევარდეს, გადაატრიალოს, არც პიროდით, არც არაფერი თხოვნებს ვიყენებით, просто ვიდექით და ველოდებოდით, ვინ გამოვა რომ მოგვისმინოს, ნეტი არაფერი. არ ვიცი, აი ესეც გამოდის, რომ ბოლო იმედის დაკარგვა არის, რომ აი ღმერთის მსახური არ გამოდის და არ უნდა რომ მოგისმინოს. გამოდის, რომ იმედის დაკარგვა ნიშნავს. არ ვიცი, მადლობა.
როგორც გესმით, მშობლები და ამ ბავშვების მხარდამჭერები წუხულს გამოთქვამენ ისთან დაკავშირებით, რომ მათთვის ერთადერთი იმედი, რაც სასულიერო პირობების გვერდში დგომა იყო ამ ბრძოლაში, თითქოს გადაიწურა. კახა ციხარიშვილმა და ზაქრო გუშინმა განაცხადეს, რომ როგორც სასულიერო პირების წარმომადგენლებმა, პატრიარქოს წარმომადგენლებმა უთხრეს ხვალ გახდიან ისინი თავენ პოზიციას საჯაროს დალოცვასთან დაკავშირებით, ესა ზოგადად წამლებთან მიმართებით, როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი. აი აქ ხედავთ კახა ციხარიშვილს, მის შვილს, რომლებიც პატრიარქოსთან იცდიან, მიუხედავად იმისა, რომ თალოცვისთვის მოსული ბავშვები არ შეუშვეს საპატრიარქოში. ჯერ ერთი სადაც მივდიოდი, იქ უარი გითხრეს, ანუ ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან არ მიხვიდეთო, აგვიგზავნეს მისვლა. ორი გაცხადება ქონდა შეტანილი, ერთი სპონტანური და მეორე არასპონტანური და გითხრეს, რომ წადით იმ ადგილას, სადაც ხალხი არ მუშაობს, არ ცხოვრობს და არ გადაადგილდება. ასეთი შეიძლება იყოს ოქროყანის სასაფლაო, ან ოქროყანის მინდვრები, ანუ წადითო და ოქროყანის მინდვრებში ჩაატარითო აქციო. ესე ოფიციალურად ფაქტურად ეს დაგვიწერეს. ამიტომ წამოვედით აქ და თანაც მეორე ის არის, რომ დღეს არის გიორგობა დღე. ჩამოვედით აქ, რომ ჩვენი ბავშვები დაგვილოცოს, საპატრიარქომ დაგვილოცოს და გარდა ამისა, ხელისუფლებასთან ვისვამდგომოს, რომ ხელისუფლება მიაქციოს ყურადღება ამ ბავშვებს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის საპატრიარქოს ფუნქცია არის ეს, რომ ამ ბავშვებს მიაქციოს ყურადღება და ხელისუფლებასთან იშუამდგომოს ამ პროცესში. მადლობა. სავარაუდოდ მშობლები ბავშვებთან ერთად სიონის ეკლესიაში გადავლენ, სადაც დაასაფლავეს ილია მეორე, როგორც მათ განაცხადეს, შეძლებიან იქიდან მაინც მიიღონ თავენთა შვილებისთვის დალოცვა მეტროებით დაგამშვიდობებით, ნეტგაზეთის პირდაპირ ეთერს უყურებდით. მოგეხსენებათ, დღეს არის მე-16 დღე, რაც უწყვეტად დეშენის კონთავენ დისტროფიით დაავადებული ბავშვების მშობლები კანცელარიის შენობასთან ათენებენ წამლებისა და შესაბამისი მკურნალობის მოთხოვნით, თუმცა ამ დრომდე უშედეგოდ. დღეს მე-17 დღეს დარჩებიან მთავრობის ადმინისტრაციის შენობასთან წვიმის ცუდი ამინდისა და დაბალი ტემპერატურის მიუხედავად პოლიცია მთავრობის ადმინისტრაციის წინ არსებულ სკვერში მშობლებისთვის ზღუდავს პუფების, პლედების და სხვა დამხმარე საშუალებების შეტანას, რაც შეუსუბუქებდათ მშობლებს თავენთი პროტესტის მიმდინარეობას და მოთხოვნებსაც. დროებით დაგემშვიდობებით, ნახვამდის.